კისალმები მეგობრებო, მე პოცნუბი დესალის მართლა ნუბის აკაუნტი, სადაც ვითამაშებ სერიოზ ლაბებს. დღეს ნახავთ მისიებს, რომლებიც გვაღრიცა ბრავლ სტარსმა და ეს არის ისინიც. 60000 დემეჯი გასაკეთებელი და 9 კაცის დათიკი დაუნება. მოკლედ 9 კაცის დამარცხება საჭირო. კიდევ არის 50 ტოკენის მისია, რომელიც არის 12 დუელი კი რა, 12 კაცის დამარცხება დუელებში და ეს მისები ჯერ კიდევ არ არის. ერთ დღეში მექნება კიდევ ესენიც და მთელი ამბები. მოკლედ ვიკდებით და მთელი მაიმუნობები. დავით და დავამარცხოთ ახლა 12 კაცი, აქ ახალი მოუდია რაღაცა. ოპა! უკინდან მოუვარეო, ესე ქვია მოუც, რა უკინდან მოუვარო, რატომ მოუვარო აქ უკინაც? ან ცნაური ნოკდაუნის მაპი არის, მაგრამ სანამ აგას გავტესტავთ, იქამდე დუელებში უცებ შევერბინოთ და გაპარათ გულით ყველა, ვიცნა დუელების თამაში ნახეთ, გაგიჟდებოდით ალბათ, ვისაც არ გინახავთ ყველა ვარიანტი ამ ვიდეოს შემდეგ გადაერბინეთ იმ ვიდეოზე და ნახეთ 100% წინა მართლა ნუბის დღე. და როგორც ხვდებით, ვისაც ნანახი აქ მიხვდა, ეხლა რა ცხდება ამ დუელებში, ყველაფერს უბრალოდ მიხვდებოდა. ხოლო ის, ვისაც ნანახი და ეხლა ვიდა კომენტარი, რა ხდება ეხლა, რას მიხვდით და ნახოთ რამდენი ხართ ისინი, ვინც უყურეთ წინა ვიდეოსაც უკვე რა. იმიტომ რომ აი ძამამუნდა ხდება. ოპ. ოპ, სიო, ეს და ორი კაცი უკვე დავამარცხეთ, სულ ჭირდება 12 კაცის დამარცხება იმაში, რა ქვია, დუელებში. ორი არის, ნუ ეს უკვე მესამე, ანუ დაახლოებით 4 თამაში რომ გადავაბო მოგებებით, გამოდის რომ მოგებული კი არ და მისე ჩასრულებული იქნება. ეს პირველი თამაში, ხო? აი სამი უკვე დაგვეწერა. კიდევ 3 თამაშია საჭირო. აი ისიც მეორე ჯერ მეორე გვაქვს. დერილა, აბა ნახოთ ჩვენი ტესტი შეასრულოს, ნახოთ ახლა ეს დერილი. კი, ეგ არის. ისევ ეგ მაიმუნობა, ნეტა რამდენი ხანი უნდა გაგიძლდეს? რამდენი თასიანი უნდა იყო, რომ ეს პრობლემა კი არა და ეს ჩეთირობა მაიმუნობა ამდენი ხანი რომ მუშაობდეს? აი, რამდენი ხანი უნდა იყო რა, რამდენი თასამდე უნდა იყო? უბრალოდ მაგ ყველაფერს გავარკვევთ დღეს ყველა ვარიანტში. აი, ზუსტად გავტესტავთ დუელები სადამდე მუშაობენ ესე ნუბურად და მაიმუნურად. და შუაში არის ბოლო, აი აქ არის, აი აქ გამოდგა. ვო, ეს რა ხდება? ცოტა შეიცვალა ხა, ხნო? ცოტა შეიცვალა მგონი, თუ არა? თუ მაინც იგივე ეგ წავიდა. მაინც იგივე. ესეც კიდევ მოგებები. ნახი რა მაგრად იმატებს თასებში უბრალოდ. ჩეთირობა რა. ნულიან აკაუნტზე დუელები არის ყველაზე მაგარი რაღაც, რაც შეიძლება რომ გააკეთე უბრალოდ ადამიანმა. თავარი სამი ბრავლერი ყავდეს, ხო? ნუ პრინციპში სანამ დუელები არ გაგეხსნება, იქამდე სამ ბრავლერსაც მოასწრე. შო, 6 გვაქვს, სულაც 2 თამაში დარჩა. ისე ჩვენი მესამე თამაში, როგორ მოგწუთ სიმღერა, რომელიც უკანა ფონზე არის, ჯინგლებელისობა, მე ძალიან მომწონს. თან ყველაზე მაგარი ის არის მაგ სიმღერაში, რომ არის კოპირაიტის გარეშე, ანუ YouTube არ გიბლოკავს რა. იმიტომ რომ საახალწო სიმღერები იბლოკება ხოლმე და ძლივსიპო მე გამიჭედა ეხლა ხას შემთხვევით. გამიჭედა სხვა მხარეს დავაკლიკე შემთხვევით და აირია მთელი ამბები, მაგრამ გადაურჩით, რომ არ დაგვამარცხა როზამ რა. ოხ, როგორ გაიქეცი? მაინც დაგიჭირე. მაინც ვერაფერი ვერ გამოგივიდა. მოკლედ აუცილებლად მე კომენტარში ჩვენი ჯინგლებისება როგორ მოგწოთ. ძალიან გამიხარდა რომ ვიპოვე ეგეთი კარგი საღაწლო სიმღერა, რომელიც არ დამბლოკავდა. ო, დამოიწყდა. იქ კუთხეში რო არის, დამოიწყდა, აი აქ არის. აუ, იმდენ ხანს მოუნდი, უკვე იპოვა ახალი ადგილი. იმდენ ხანს მოუნდიო, სადახა რამდენი ხანი შენობო. და ეხლა ჯესი ხო ცენტრში უნდა იყოს, მაგრამ სულ მარცხენა მხარეს გადმოდიან ხოლმე. აბა მოდი აი იქიდან მივიდეთ. აი ხალხაც აქ. ოუ! შენი რა ტიპოვეთ? აუ რა მაგარი არის, გეილი არის, მისტერ პის დასაქმებული ადამიანი. ანუ მისტერ პის სასტუმროში მუშაობს და სულ ახსენებს ხოლმე თავისი რაღაცა თამაშის მომენტებში მისტერ პის, რომ მისტერ პის დავალება შევასრულე და მისტერ პი ისა და მისტერ პი მესა და მოკეთ სულა ესეთი დიალოგები აქვს ხოლმე და ძალიან საინტერესოა ბრავლერების ისტორიის მიხედვით რომ ყვებიან ხოლმე რაღაცებს. მოდივარო ესე ყურის. ესე შეიძლება მისტერ პირო ეძახისო. გეილ, მოდი სამუშაოზე რაღაც საქმეა გასაკეთებელი, გეილი შეიძლება ეგრე უყურისო. მოდივარო ბატონო, მოდივარ რაღაც ეგეთი ამბავი. ისე ვიგივენაერი ემოცი დაგუნდა გიყავს. ისე წინა ვიდეო აქ იცის ასე საუბარი. ოპ. ოპა. პროფესიონალია ეს კოლინზმა. პროფესიონალი ბრანდება აშკარად.
შია აბა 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 შუა შუნო ყავდეს რიკო ოპ და ეგ არის შო შევასრულე ჩვენი მისია 50 კრედიტის მისია შესრულებულია დემეჯის მისიაზე ძალიან ცოტა დამჩა პრინციპში არც არაფერი მოდი გამოვიდეთ აი ესე 50 კრედიტი დინამაიკზე უკვე დაგვერიცხა ტროფი რამდენი მოგემატა არ ქო ჩვენ სამწუხაროდ პიტები არ დაგვიწერე რამდენი მოგემატა მაგრამ დღეს ყველა ვარიანტი მივდივართ აი აქ და გადავარჩ შემდეგ ნაწილებზე შემდეგ ვინ არის ოჰოჰო ბია რა ყველა ვარიანტი ბია იმზინ მეზერ ბიმზი თამაში ბია მაგრამ კაპ კაპ მე მოვარტყი დაბარანგზე ძალიან სახალისო იქნება და 925 ჭირდება რა ამბავია როდის ავაგროვებ მაგას 1000-ზე რა ძალიან რთული იქნება რაღაცა საჩუქარიც მივიღე ო ათი ჯემი მაჩუქეს მაუ რა მაგარია შო ეგარ თელისა ჩუქარი ცუდი არა რა გინდა ათი ჯემი ცუდი ვარიანტი არ არის ესე იგი შემდეგი მისია გვაქვს ჯემგარების მოგებები და პრინციპში მოდი გელის წავედით აგას იმიტომ რომ გელი ძალიან კარგი ვიღაცა ჯემგრაფში ოპა პოკო და ბული ოპ დავიდე მიოყარეთ მიოყარეთ ოპ აუ ვერ გავატარე აქიდან მიდი მიდი გამარცხეთ ო აუ მე უნდა ვცადო გილას თასზე ყველა ვარიანტი ნავიყანო და ნახოთ 100 თასიანითაც რო შევიდე თუ იგივენაირი უბედურება თუ დახვდება დუელებში რა ძალიან საინტერესოა რომელ თასამდე ხდება ეგ ამბავი მე მაინტერესებს თავი ხომ ძეს ყვა შევამოწო იკაცეგნე რომ დამხდეს იკაცე მეგეთი სტრატეგია რომ დამხდეს აბა უბა წავედი წავედი გავირბინე წინ ხდება აბა ოპ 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 ვაიმე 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 აუ ძალიან ცუდი ამბავი არის ის რომ ამ პროუფას ბოლომდე ვერ ხურავ რა და სეზონი დასრულებამდე ოპ თილად და კიდე ძალიან ცუდი ამბავი არის ის რომ სეზონი ძალიან ცუდ დღეს იწყება და რამდენად მოახერხე პიდაბი სეზონის დაწყების დღესვე ვიდეოს ჩაწერას ეგ არ ვიცი ოპ თილად ოპ მოდი გავუწიოთ იქით ვარ შეუშალონ ხელი აი ესე. ეს დავეხმაროთ. ოპ, კაია. აქ თუ რამე გადავაგდებ. გონი მოვა ახლა მალე. რადიო, გადარჩით. და რამდენი კაცი დავამარცხე? ო, შევასრულე პირველივე ხელში. ხუ არ გადაო. პირველივე ხელში შევასრულე. კლუბის კვირაზე ჯერჯობით კიდე აფერი არ დაწყებულა, მაგრამ მალე დაიწყება კლუბშოპი მუშაობს, მაგრამ არაფერი მაქვს. ხო, კლუბიდან გააგდეო ბევრი მისის ხალხიო, რეალურად სულ ერთი არის თასების აუდენობა, თქვი ეგ უკვე კლუბთან დაკავშირებით. კლუბიდან ვინ გავარდება, ვინ არა, ეგ იქნება აი იმის მიხედვით, კლუბ ლიგის კვირასო დავაჭერ ხოლმე. მანდ ვნახავ, ვინ მიიღო ყველაზე ნაკლებად აქტიურობა კვირის ბოლოს და იმ კვირის ბოლოს იმას გავაგდებ ხოლმე და შეგიძლიათ თქვენ შემოხვიდეთ ისეთებს, ვისაც გინდა შემოსვლა და საბსერვა მაგით რომ ვერ მოდიხართ შეგიძლიათ მე შემოსვლა კვირის ბოლოს ამბებში. რამდენი გავაგდო, რამდენი არააქტიური გავაგდო, მაგას პრინციპში შეიძლება რომ რაღაცა ტოპ 3 არააქტიური რომ გავაგდოთ ხომ ან ტოპ 5, მაგრამ 5 ძალიან ბევრი იქნება, იმიტომ რომ შემდეგ კვირაში მაინც ვერ მიიღებენ ხომ მე მონაწილეობას ახალი ვიღაცები, ამიტომაც 3 მაქსიმუმ ფიქრობ ნორმალურია. ოპა, მისია კი არა და აკავერებაც გავხსენით. ეხლა თავი არის უკვე რანკის აწევა, ამიტომაც მოდი სოლო შოუდაუნი ავირჩიოთ და გეილა ავაგდოთ 10 რანკზე, მაგრამ არა ვერ შევედი. ფავორის მომენტებმა მინდა ერთი ორი ერთი ამ ხელს მოვიგებ და პიდაბი წავა ფავერს მომატებ რა. ნახოთ პრინციპში გეილასე რამდენად რთულიან მარტივი არის სოლო შოუდაუნის თამაში. ნუ ყუთების არც ისე რთულად იღებს. აი აქ დაგვიტოვა ფავერი, რატომაც არა მოდი ავიღოთ. ოპ, იმისის დატოვა, მადლობა. ოპ, ეგ უნდა მოხსნათ ახლა ყველა ვარიანტში. როგორც ხვდებით, ძალიან მარტივი თამაში გველის წინ და ავიღოთ ახლა ესეც ახლოდან. ო, ე რა ცოტა დააკლო ბოლოს, რამდენს უკთავს აქედან? 1900. ნუ არც ისე ბევრი არის, მაგრამ არაუშავს. ოპ, აქ ვიღაცა. დათვი ყოფილიგეც. დათს არ ველოდი ძევაო არანაირად. აუ, ახლა რამდენ ხას უნდა? კაი, აქედან მიოკლათ ესე, ესე და ესე და ერთი კაცი არა, კიდე ორია დარჩენილი. ო, ვა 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 ვა. თრილა. ო, დაბლა რაბიტა. ეიდებიდა რავი, როგორც გინდა დაუძახით. ოპ, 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 ოპ. ოპ, ეგარი მოიხსნა დაგჭა დერილი, რომელიც დამხარისა დარჩენილი. მოდია, ჯერჯერობით წამარტევი ამ რანკებში. ნახოთ, ალბათ ცოტა რო აიწევა რა გამოვა. ნახი, როგორ გარბის ეგ მაიმუნი ეგა. მოდი, ჟაკა.
შანსი აქვს. ოპ, ვერ გამიქცევი, მაინც ვერ გამიქცევი, რაღაცე გარბიხარ. მაინც ვერ გამიქცევი. აბა მოდი გავიდეთ პავერი მოუმატო ჩვენ გეილას. იმსახურებს ნამდვილად ის კაცი პავერების მომატებას. კიდევ უმატო 14 დიდი არაფერს მისვლა. 18 აღარ უნდა ერთი პავერი იყოფა. იმიტომ არ მინდა ზედმეტად კოინები და პავერები დავხარჯო. იმიტომ რომ მაიკი მეყოლება მალე და მაიკის მინდა რომ იყოს არ პავერების ამბავი. ტოპ 5-ში შევარდით უკვე. ოპა. ეგრე, ძალიან კარგი. ტოპ 4. ნახოთ ადიმალებიან. ოჰო, მოდი, მოდი. ეგარი მოიხსნეთ იქიც, მაღლა კარლის ებძოდა, წამოვიპოვოთ ეგ კარლი. ოპა, 8 ბიტი. ოპ. არა, სად გავაგდე? მოდი აქ. აუ, თელი თამაშია მოგცდები, დე გაჩერდი, ნუ ტიხა. ეტო ტიოდია. ეხა ვიდახშე კარლა. კარლა მოდი აქ, შენობაში. ოპ. აი, ბიჭი, მუჩინე მაინდე. ოპ, 4-ში ვარ. ძალიან კარგი. არც ისე რთული ბრძოლები მომეწია, მაგრამ საკმაოდ კიდევ მაკლი სიცოცხლე. ო, დერილა, დერილა. დერილა, ჩემია, დერილა. ჩემია ეს დერილა. ჩემია, ტყუილა ცდილობდი აღებას. ოპ, აუ, ვერ გავარტყი. კაი, არა უშვებს. მოდი ახლა დაბლა ყუთი ავიღო ჩვენ. მაგასაც მივხედავ. მოდი, აუ, აქეთ ჩავიდეთ. რა სოკეთი, კაპატონო. ოპ, აი ესე. დერილ მოდი აქ. აუ, ისო დერილი სინაღოდე გრაუ პედერება. ეს დერილები როგორ დარბიან? მაემუნდებათ რა. გაგორდებიან, გამოგორდებიან, მეც აფისაკეთებენ. აფისკეთება არის ძალიან მეტი. ო, სერიოზულ ბრძოლაში ვართ. ოპ, გავიყოლოთ ეს. ტოპ 5-ში ვართ უკვე. მოხსენით ეს? ოპა, მოდი აქ. მოდი აქ. შენ უნდა დაგამარცხო, რა პიტირობია ტოვეიქ მარტო. ტოპ 4-ი აქ არის, ხო? მოდი აქ. ოხი, ნოხი, ყოლა დაიარა, ჩემგან გაქცევით. ოი, გრე, მაინც მიიღე. ოჰო. ოი, მერე ცუდად რა, ცოტა სიცოცხლეზე ვარ. ოპ. ეგ არის. გონი ეს ერთი მოგება გადამჭა და всё. პიდაპირ 100 რანგზე გადავა, კედა, 100 ტროფიზე ჩვენი გეილა. აბა მოდი ავიღოთ, ავიღოთ. ოპ, ჩავიებინეთ დაბლა, ვიღაცა იყო აქ და ვინახე. უუ, აქ ერთმანეთი და უკოციათ უკვე ამაიმონებს. 5-ში ვართ უკვე. ძალიან კარგი. ოუ, აუკრიფეთ ბოლომა და აუკრიფეთ ზალები. ოუ, ეს 5-ი ხო არა ვიღო? ოუ, აი, უი, ამდენი უები გამოვიშ. და უებში ვარ. ხდება, წავიდა მაღლა. ოპა, ჩაფირა ხდება მაღლა. აი, შე. ოს ეცყანი. აფი. ჩემს დაბუდიალო. და ერთმანეთს კლავენ. მაიმუნები არიან. ჩემთანაც მოდი იქნება ისეთ კმამი. იქნება რა უნდა გითხრა. იქნება რა რა შემიძლია, ჰა? აბა, ავედით 100-ზე. აბა. პლუს 10-იო. როგორ? 99 რა არის? კადო. ოპა, ბროკი, ბროკი. მოდი აქ. მოდი აქ, თქვიო. ოპა. დაი გრიშო, ხორიდა, ხო გადაცდა მაინც. აი ესე. 100 და პლუს 50 და ეგ 100-ი დამჭა სულ რაღაც. ძალიან მარტივად ავიღე მაგასაც. ეგ არის და მაიკაც მეყოლება. დროა გავიგოთ. დუელების საიდუმლო. როგორ მუშაობს დუელი? აი, ჩვენი მაემუნური დუელი. რასიზავს? ასტასიანცანაც იგივე მაიმუნობა პოტები იქნებიან თუ არა? კაი, MZ პრიმო ჯეკიო. რაღაცა უკვე კარგი მოთამაშის რანკი ჩანს. MZ არც ისე რთული ასაღები, არც ისე მარტივი ასაღებია. აბა, აქ არ არის. ვსიო, ეგ არის, ბოტები აღარ ენენ, ესე იგი, სულ რაღაც 100-ია საჭირო იმისთვის, რომ ბოტებთან აღარ ვითამაშოთ. ეგრე გამოდის რა. ეგრე გამოდის, გონი. აბა, ასიზავ ხა. აი, ესეთი პრომო თამაშის წინააღმდეგ ვნახოთ ეგეც. ოპ. არც ისე პრო არის. პრიმოსი ცოტა უფრო რთული ამბავი იქნება. აბა, პრიმოსი ნამდვილად რა გამომივა. პრიმო, სათხარტ, ოპ. აუ, ეგეც ვიცოდი, რომ მაგას იკადრებდი ხა შენ რა. ეგეც ვიცოდი, ძმაო, რომ არა! მეთქი სამ გადმოხდება მოასწრებ თქო, მაგრამ ვერ მოასწარე. მაიმუნობა გააკეთა პრიმო რა. სრული მაიმუნობა ჩამიდა რა. სათხარტ აх, შემოემ, დაიცილე. ოპ, აი.
ეგარი გამომუცანი ყველაფერი ფაქტიურად წავიდა ჯეკის წინააღმდეგ შორს როლები გამომადგნენ ახლა ამ შემთხვევაში ოპ აი არ ვარიცი შორს როლითა როგორ აიცილოს და კარგია მე რო ვიცი შორს როლელით როგორ ეთამაშო მაგარი არ ცუდი დამთხევა გუნდი გვაქვს რა მაგარი ცუდი დამთხევა ზუსტად მანდისროდი ვიცოდი რომ მან წაყვიდოდი ეგი უმარტივესა დავამარცხე და მაინც არა ბოტო ვერსიაც ესე იგი 100,000 გახნო 100,000-იანი ბრავლერი თუ შეყვალ და ხვდებიან ესეთი უკვე უკვე მოთამაშე რა და თუ 100,000 ნაკლებიანები შეყვალ და ხვდებიან ბოტები ოღონდ მთავარია რომ ყველა 100,000 ნაკლები იყოს როგორც აქამდე გქონდა მე რა დავიდა კოლტით აუკაჩავ ახლა პიტპირ 1300 სეკენდ უბრალოდ მოწინააღმდეგე არ ვიცი სად არის და მგონი შელი უნდა ყოფილიყო დარჩენილი რა აი სად იმალება ეგა გასარკვევი ახლა უბრალოდ მგონი მდირ ბუჩქებში არ არის ო დერილა კიდე გადაო ჩაწყობილია მგონი ბოტებში ბოლოს სუდერილა რჩება თითქოს რაღაცე გამბავია შოუდაუნის მაემუნობას ვიპოვეთ როგორა შოუდაუნი მოწყობილი აი ესე. ოპ, ასაპირებთ ბატონი რიკო. ოპაც. მოდით აკ დავასრულოთ უკვე. თუ მოგეწონა ვიდეო, ლაიქი, ბერ გავწყებათ. არხის გამოიწერეთ, ჩახვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.